არსებობს მომენტები, რომლებსაც ადამიანთა უდიდესი ნაწილი ვერ გადაიტანს, მაგრამ ზოგიერთი საკმაოდ იღბლიანია და ისინი წარმოუდგენელ სიტუაციებში გადარჩენას ახერხებენ. ამ ეპიზოდში იმ ადამიანების შესახებ მოგიყვებით, რომლებიც სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩნენ. ზოგიერთისთვის იდეალური დასვენება ზღვის სანაპიროსთან და თბილ ამინდთან ასოცირდება, მაგრამ არიან ისეთებიც, რომლებიც სიცივეს და დათოვლილ მთებს ირჩევენ. 2022 წლის აპრილში ერთი უცნობი ადამიანი საფრანგეთის ალპების ფერდობზე თხილამურებით სრიალებდა, როდესაც ის ყინულისა და თოვლის საფარქვეშ ღრმა ნაპრალში 15 მეტრის სიღრმეში ჩავარდა. იღბალისა და სხვა ადამიანების წყალობით მამაკაცის ნაპრალიდან ამოყვანა თოკების დახმარებით მოხერხდა, მაგრამ ამისათვის მათ რამდენიმე საათი დასჭირდათ. გამომდინარე იქიდან, რომ 2022 წელი 8 წლებთან შედარებით თბილი იყო, ის ფერდობზე უამრავი ნაპრალი გაჩნდა. იმ წელს 70 ადამიანი სხვადასხვა ზომის ნაპრალებში ჩავარდა, ხოლო აქედან 6 მათგანი გარდაიცვალა. როგორც წესი, სამსახურისკენ მიმავალი გზა გრძელი, დამღლელი და მოსაწყენია, მაგრამ 2022 წელს ერთი ადამიანი საკმაოდ საშიშ სიტუაციაში აღმოჩნდა. ქალი არგენტინაში, ბუენოს-აირესის ერთ-ერთ სადგურზე მატარებელს ელოდებოდა, როდესაც მოულოდნელად მას თავბრუ დაეხვა და დიდი სისწრაფით მომავალი მატარებლის რელსებში ჩავარდა. ყველა ფიქრობდა, რომ იგი გარდაიცვალა, მაგრამ მალევე იქ შეკრებილ ადამიანებს ქალის ყვირილი შემოესმათ. როგორც აღმოჩნდა, ის პლატფორმის კიდესთან ჩავარდა, რამაც მისი სიცოცხლე გადაარჩინა. იქ შეკრებილი ადამიანები უფრო მეტად გაუცდნენ მას შემდეგ, რაც დაინახეს, რომ ქალს დაზიანებები თითქმის არ ჰქონდა მიღებული. კლინიკაში ექიმებმა დაადგინეს, რომ თავბრუსხვევა წნევის მომენტალურმა ვარდნამ განაპირობა, რის გამოც ქალი მატარებლის რელსებში ჩავარდა. აღმოჩნდა ყინულოვან ნაპრალში, თუ ჩავარდა მომავალი მატარებლის რელსებში. როგორ ფიქრობთ, რომელია უფრო საშინელი? თუ ფიქრობთ, რომ ნაპრალში აღმოჩენა, მაშინ დაალაიქეთ ვიდეო, ხოლო თუ მატარებლის რელსებში ჩავარდნა, არხი გამოიწერეთ. ადრენალინის მოყვარულებისთვის დელტაპლანი ნამდვილად იდეალური გასართობია, მაგრამ ამ ისტორიის მოსმენის შემდეგ ალბათ უამრავი ადამიანი მის გამოყენებას გადაიფიქრებს. მამაკაცი, რომელიც მთელი ძალით ებრაუჭება სიცოცხლეს, ფოტოგრაფი და ავტონაწილების გამყიდველი კრის გურსკია. 2018 წელს გურსკი შვეიცარიაში ისვენებდა, როდესაც მან დელტაპლანით გაფრენა გადაწყვიტა. ეს გადაწყვეტილება მას თითქმის სიცოცხლის ფასად დაუჯდა. საქმე იმაშია, რომ ინსტრუქტორს მისი დელტაპლანზე დამაგრება დაავიწყდა. 1220 მეტრის სიმაღლიდან აფრენის შემდეგ გურსკი 2 წუთისა და 14 წამის განმავლობაში დელტაპლანს ხელებით ეჭიდებოდა. ამ დროს ინსტრუქტორი ცალი ხელით აპარატს მართავდა, ხოლო მეორე ხელით კი გურსკის იჭერდა. საბედნიეროდ ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ მყესის დაჭიმვით და მაჯის მოტეხილობით დასრულდა. 2012 წლის სექტემბერში შოტლანდიელი მყინთავი კრის ლემონსი ჩრდილოეთ ზღვაში ნავთობის პლატფორმის შეკეთებით იყო დაკავებული. იმ დღეს ლემონსი მყინთავების გუმბათით ორ თანამშრომელთან ერთად 91 მეტრის სიღრმეზე დაზიანებული მილის შესაკეთებლად ჩაუშვეს. რემონტის დროს კრის გუმბათიდან განგაშის სიგნალის ხმა შემოესმა, რაც იმას ნიშნავდა, რომ მას სასწრაფოდ უნდა დაესრულებინა მუშაობა და გუმბათში დაბრუნებულიყო. მაგრამ მყინთავებმა არ იცოდნენ, რომ გემი, რომელიც წესით მათ თავზე უნდა ყოფილიყო, კომპიუტერულ სისტემაში არსებული ხარვეზის გამო მდებარეობას იცვლიდა. გარდა ამისა, ტროსი, რომელიც ლემონს ეკეთა, კონსტრუქციის მეტალის ნაწილში გაიხლარდა. ეს ტროსი დაივერებს არა მხოლოდ გუმბათსა და გემთან აკავშირებს, არამედ მათ ჟანგბადით, სითბოთი და სინათლითაც კი უზრუნველყოფს. 8 ტონიანმა ხომალდმა მოძრაობა დაიწყო და ლემონსმა ფაქტობრივად ღუზის ფუნქცია შეასრულა. საბოლოოდ ტროსი გაწყდა, ხოლო კრისი 100 მეტრით ქვევით აღმოჩნდა. მარტო დარჩენილ მყინთავს ჟანგბადის მარაგი მხოლოდ და მხოლოდ 5 წუთის სამყოფი ჰქონდა. მან კონსტრუქციამდე მიცურა და მასზე ასვლაც კი მოახერხა. კონსტრუქციაზე გუმბათი აღარ იყო, ხოლო მისი ჟანგბადის მარაგი იწურებოდა. ლემონსი ბედს შეეგუა და მალევე გონება დაკარგა. როდესაც კრისის სხვა მყინთავებმა აღმოაჩინეს, ჩანდა რომ ის ცოცხალი აღარ იყო, მაგრამ გუმბათში მოთავსებისთანავე მან თვალები გაახილა. როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, აკვალანგში არსებულმა ჟანგბადის მაღალმა კონცენტრაციამ კრისის სიცოცხლე გადაარჩინა. 3 კვირის შემდეგ ეს იღბლიანი მყინთავი საკუთარ სამუშაოს კვლავ დაუბრუნდა. როდესაც ჩინელმა მეზღვაურმა პანლიანმა ბრიტანულ გემზე ბენ ლამონტზე მუშაობა დაიწყო, მას წარმოდგენაც კი არ ჰქონდა იმის შესახებ, რომ მალე ის მსოფლიო რეკორდს დაამყარებდა ოკეანეში ყველაზე ხანგრძლივად გადარჩენაში. 1942 წელს გერმანულმა წყალქვეშა ნავმა სამხრეთ ამერიკის სანაპიროდან 400 კილომეტრის მოშორებით ბენ ლამონტი შეამჩნია და მას 2 ტორპედო ესროლა. ყველაფერი იმდენად სწრაფად მოხდა, რომ ეკიპაჟის უმეტესობა გემთან ერთად ჩაიძირა. 55 ადამიანიდან ლიანი ერთადერთი იყო, რომელიც გადარჩა. გემის ჩაძირვამდე რამდენიმე წუთით ადრე მეზღვაურმა გასაბ
ნაცრისფერი ჟილეტი ჩაიცვა და წყალში გადახტა. 2 საათის შემდეგ მან მცირე ზომის ტივი შენიშნა და მასზე აძრომა მოახერხა. ტივზე ვიღაცას გადარჩენისთვის აუცილებელი ინვენტარი უკვე აეტანა, მაგრამ რა ბედი ეწია იმ ადამიანს, ვინც ტივის აწყობა მოახერხა, დღემდე უცნობია. ამ კონსტრუქციაზე 40 ლიტრი წყალი, რამდენიმე ორცხობილის შეფუთვა, 1 ტომარა შაქარი, შოკოლადი, ელექტროფანარი და სასიგნალო რაკეტები აღმოჩნდა. მარაგი სამოწურვის შემდეგ მეზღვაურმა ფანარის მავთულისგან რამდენიმე კაუჭის დამზადება შეძლო, რომელიც თოკზე მიამაგრა. გარდა ამისა, ცარიელი კონსერვის ქილის ნაჭრის დახმარებით ის თოლიებზე ნადირობდა. თოლიების ხორცით კი ზვიგენებს იჭერდა. უცნაურია, მაგრამ მეზღვაურმა ცურვა კარგად არ იცოდა და ამიტომაც თოკის დახმარებით მან საკუთარი თავი ტივზე მიიმაგრა, რადგანაც წყალში ჩავარდნის შემთხვევაში მასზე დაბრუნება შეცვლებოდა. პანმა ოკეანეში 123 დღე გაატარა და საბოლოოდ მისი ტივი 1943 წლის 5 აპრილს ბრაზილიელმა მეთევზეებმა შენიშნეს. მეზღვაურს 9 კილოგრამი დაკლებული ჰქონდა, მაგრამ ამ ურთულეს პირობებში მან გადარჩენა მაინც მოახერხა. ეს ისტორია იმ კოშმარს გავს, რომლის შემდეგაც შეშინებულებს მოულოდნელად გვეღვიძება. ყველაფერი 2018 წლის 6 ივლისს დაიწყო. ანჯელა ერნანდესი საკუთარი მანქანით სამხრეთ კალიფორნიის მიმართულებით გადაადგილდებოდა. მოულოდნელად მას გზაზე მცირე ზომის ცხოველმა გადაურბინა და ანჯელამ ავარიის თავიდან ასარიდებლად საჭე მკვეთრად მოაბრუნა. ერნანდესის ავტომობილი 60 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა და ქვიან სანაპიროზე დაეცა. როდესაც გოგონამ თვალები გაახილა, მან აღმოაჩინა, რომ წყალი მანქანას ნელ-ნელა ფარავდა. ანჯელამ მრავალფუნქციური დანის დახმარებით ფანჯარა ჩაამტვრია. მანქანიდან გამოაღწია და ნაპირისკენ გაცურა, რის შემდეგაც მან გონება კვლავ დაკარგა. როდესაც ის გონს მოეგო, დაინახა, რომ მის ირგვლივ მხოლოდ სანაპირო, ოკეანე და დამტვრეული ავტომობილი იყო, რომელიც ხომ სანაპიროზე გამორიყა. ანჯელას მრავალი მოტეხილობა ჰქონდა და ამიტომაც სიარული თითქმის არ შეეძლო, ხოლო მაღალი კლდეების გამო მისი ხმა არავის ესმოდა. რამდენიმე დღის განმავლობაში ერნანდესი მანქანის მილის დახმარებით ქვებზე არსებული ხავსიდან წყალს აგროვებდა. მისი ტანჯვა მხოლოდ მე-7 დღეს დასრულდა. იმ დღეს ერთ-ერთმა წყვილმა სანაპიროზე მანქანის მიმოფანტული ნაწილები შენიშნა და იქაურობის დათვალიერება გადაწყვიტა. მალევე მათ ერნანდესიც აღმოაჩინეს. ანჯელას ტვინში სისხლჩაქცევა ჰქონდა, ხოლო 4 ნეკნი და წვივის ძვალი გასტეხოდა, მაგრამ საბოლოოდ მრავალი ოპერაციის შემდეგ ის სრულიად გამოჯამრთელდა. იღბლიანი ადამიანები გადარჩენას საშინელი ავარიების გარდა სხვა არანაკლებ სახიფათო სიტუაციებშიც ახერხებენ. ვისკონსინში 15 წლის ჯენა გიზი ტაძარში მორიგ წირვას ესწრებოდა, როდესაც მოულოდნელად ტაძრის პანჯარაში ღამურა შეფრინდა. დაბნეული ფრინველი კედელს შეეჯახა და იატაკზე დავარდა. ჯენას ცხოველები უყვარდა და ამიტომაც ღამურის გარეთ გაყვანა და მისი გაშვება გადაწყვიტა. სწორედ ამ დროს ღამურამ გოგონას ხელში უკბინა. ერთი შეხედვით შეიძლება იფიქროთ, რომ ღამურის ნაკბენი არც თუ ისე საშიშად გამოიყურება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ისინი ცოფის გადამტანები არიან. ცოფით ინფიცირების შემთხვევაში ადამიანისთვის სუნთქვის, ნერწყვის გამოყოფისა და გულის მუშაობის კონტროლი აღარ შეუძლია, რაც მოგვიანებით ინფიცირებულის სიკვდილს იწვევს. ფაქტობრივად ეს დაავადება 100%-ით მომაკვდინებელია. საბედნიეროდ არსებობს ვაქცინა, რომელიც ვირუსის მიმართ ანტისხეულების სტიმულაციას ხელს უწყობს, მაგრამ ის ინფიცირების ალბათობას იმ შემთხვევაში ამცირებს, თუ აცრა კბენამდე, ან კბენიდან მალევე კეთდება. ჯენამ გადაწყვიტა, რომ ნაკბენი არანაირ საშიშროებას არ წარმოადგენდა. თანაც მისი მეზობლები ამტკიცებდნენ, რომ ფრენა მხოლოდ ჯამრთელ ღამურებს შეეძლოთ. 3 კვირის შემდეგ პირველმა სიმპტომებმა თავი იჩინა. გოგონა თითქმის ვეღარაფერს ხედავდა და თავს საკმაოდ ცუდად გრძნობდა. კლინიკაში გადაყვანიდან მალევე ექიმებმა ჯენას მშობლებს განუმარტეს, რომ მას მხოლოდ რამდენიმე საათის სიცოცხლე ჰქონდა დარჩენილი, რადგანაც სოფის გადატანა ვაქცინის გარეშე ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. მაგრამ ერთ-ერთი ექიმი ამ მოსაზრებას არ ეთანხმებოდა და მან ექსპერიმენტალური მკურნალობის გამოყენება გადაწყვიტა. მან ჯენა ხელოვნურ კომაში მოათავსა, რათა მის იმუნურ სისტემას ანტისხეულების გამოსაყოფად საკმარისი დრო ჰქონოდა. 1 კვირის შემდეგ გოგონა კომიდან ნელ-ნელა გამოიყვანეს. დამომდევნო 11 კვირის განმავლობაში მას ყოველდღიურად 17 სხვადასხვა სახის მედიკამენტი დაუნიშნეს. სრული რეაბილიტაცია 1 წელიწადს გაგრძელდა, ხოლო ჯენას გამოჯამრთელება ისტორიულ მოვლენებში ჩაიწერა. გოგონა იმედოვნებს, რომ ექიმები ექსპერიმენტული მკურნალობის მეთოდს გაუმჯობესებენ და მალევე ეს მეთოდი უამრავი ადამიანის სიცოცხლეს იხსნის. როგორც ისტორია გვიჩვენებს, მაღაროელების პროფესია ერთ-ერთი ყველაზე სახიფათოა. მრავალსაათიანი მუშაობისა და საფრთხის გარდა სამუშაო პირობები არც თუ ისე კომფორტულია. გარშემო სიბნელე, სინესტე და სიცივეა, მაგრამ მსოფლიოს ზოგიერთ ნაწილში ადამიანები ასეთ პირობებში მუშაობას კვლავ განაგრძობენ. მაგალითად კონგოში, სადაც უამრავი კობალტის საბადოა. კობალტი მნიშვნელოვანი მინერალია და მისი მარაგების 70% სწორედაც კონგოში მდებარეობს. პრობლემა იმაშია, რომ კონგოს მაღაროებში მუშაობა ადამიანების უფლებების დარღვევასთან, კორუფციასთან და უსაფრთხოების ნორმების დაუცველობასთან მჭიდრო კავშირშია. 2023 წლის მარტში კობალტის მოპოვებისას ერთ-ერთი მაღარო მოულოდნელად ჩამოინგრა. მიწისქვეშ აღმოჩენილი ადამიანებისთვის გადარჩენის ალბათობა საკმაოდ მცირე იყო. ოფიციალური მონაცემების თანახმად, მსოფლიოს მასშტაბით ყოველწლიურად 15,000 მაღაროელი იღუპება, მაგრამ ეს რიცხვი რეალურად ბევრად მეტია თუ გავითვალისწინებთ იმ შემთხვევებს, რომელთა შესახებაც არაფერს ამბობენ. ზოგიერთი მიიჩნევს, რომ ყოველწლიურად ასობით 1000 მაღაროელი იღუპება. საბედნიეროდ ამ შემთხვევის დროს ზოგიერთი მაღაროელი მიწისზევით აღმოჩნდა. ისინი რამდენიმე
საათის განმავლობაში მიწასთხრიდნენ, რათა მის ქვეშ მოყოლილი ადამიანები ამოიყვანათ. ყველაფერთან ერთად ეს მაღარო მთის ფერდობზე მდებარეობდა და მისმა ჩამონგრევამ გრუნტის დესტაბილიზაცია გამოიწვია, რის გამოც მთიდან ქვები მუდმივად ცვიოდა, მაგრამ ამ უდიდესი საფრთხის მიუხედავად საბოლოოდ ეს ადამიანები მიწიდან ამოიყვანეს. ნებისმიერმა მძღოლმა იცის, თუ როგორი გრძნობაა, როდესაც გზაში ავტომობილი ფუჭდება, მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ის საჰარას უდაბნოში ზიანდება და თანაც არ გაქვთ მობილური, ხოლო საკვები და წყალი მხოლოდ რამდენიმე დღეს გეყოფათ. 1993 წელს ასეთ ურთულეს სიტუაციაში ემილ ლირე აღმოჩნდა. ამ მოგზაურობის მოყვარულმა ადამიანმა საკუთარი ავტომობილით მაროკოს დათვალიერება გადაწყვიტა, მაგრამ გზა სამხედროებს ჰქონდათ გადაკეტილი. ემილი დანებებას არ აპირებდა, ამიტომაც ის გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა, რათა სამხედრო დანაყოფებისთვის შემოეარა. ეს გადაწყვეტილება უდიდესი შეცდომა აღმოჩნდა. მცირე დროის განმავლობაში მისი ავტომობილი უდაბნოში გამართულად მუშაობდა, მაგრამ მოგვიანებით ის ქვას შეეჯახა და სერიოზული დაზიანების გამო გაჩერდა. მიუხედავად იმისა, რომ ემილმა დაახლოებით იცოდა თუ რომელ რეგიონში იმყოფებოდა, ის დარწმუნებული არ იყო, თუ სად მდებარეობდა ახლომდებარე დასახლებული პუნქტი. ემილი უდაბნოში ფეხით სიარულს დიდი ხნის განმავლობაში ვერ შეძლებდა. გამომდინარე იქიდან, რომ იგი მექანიკოსი იყო, მან საკუთარი მანქანის მოტოციკლად გადაკეთება გადაწყვიტა. თავდაპირველად ემილმა მანქანას კორპუსი მოხსნა და იგი ნივთების სათავსოდ გადააქცია. ამის შემდეგ თვითნაკეთი ინსტრუმენტების დახმარებით მან მოტოციკლის მსგავსი ტრანსპორტი აწყო. ემილი აუტანელ სიცხეში მუშაობდა, ხოლო ქვიშის ქარიშხლების დროს თავს ავტომობილის კორპუსს აფარებდა. 12 დღიანი მუშაობის შემდეგ, როდესაც მისი მარაგები სრულიად ამოიწურა, ემილმა ტრანსპორტზე მუშაობა დაასრულა და უდაბნო დატოვა. მაგრამ როდესაც ემილი ერთ-ერთ ქალაქში შევიდა, ის პოლიციამ ამოუცნობი ტრანსპორტით გადაადგილებისთვის $1000 დააჯარიმა. ზოგიერთ ადამიანს მანქანის მართვა არ უყვარს და ეს ბუნებრივიცაა. საჭესთან ჯდომა ხშირად დამღლელი და გამაღიზიანებელიც კია, მაგრამ როგორი დამოკიდებულებაც არ უნდა გქონდეთ მანქანების მიმართ, ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ საბურავი, რომელიც ავტომობილს დიდი სისწრაფით ეჯახება, მგზავრობას ბევრად გაართულებს. ერთი ბრიტანეთის მოქალაქე, რომელიც მე-6 მაგისტრალზე საკუთარი ავტომობილით გადაადგილდებოდა, ამ ფაქტში დარწმუნდა. მოულოდნელად მანქანის მართვისას საპირისპირო მხრიდან მომავალ სატვირთო ავტომობილს საბურავი მოსწრა, რომელიც ბრიტანელის ავტომობილს დიდი სისწრაფით შეეჯახა და ის საკმაოდ დააზიანა. წარმოუდგენელი იღბალისა თუ სასწაულის წყალობით მძღოლი უნებელი გადარჩა. ყველაზე საინტერესო კი ისაა, რომ რამდენიმე საათით ადრე ავტომობილის მძღოლის შვილი მამას მასთან ერთად წასვლას თხოვდა და მისი თანხმობის შემთხვევაში ბავშვი სწორედ იმ ადგილას იჯდებოდა, სადაც საბურავი მოხვდა. ალბათ შვილის სახლში დატოვება მის ცხოვრებაში საუკეთესო გადაწყვეტილებაა. თუ თქვენ ფრენის შიში გაქვთ, მაშინ უმჯობესია ამ ისტორიას არ მოусმინოთ. 1971 წლის 24 დეკემბერს 17 წლის ჯულიანა კოპკე დედასთან ერთად პერუს ჯუნგლების თავზე მიფრინავდა, როდესაც თვითმფრინავი შტორმის ეპიცენტრში აღმოჩნდა. მოულოდნელად სალონში სინათლე გაითიშა და თვითმფრინავმა ვარდნა დაიწყო. თვითმფრინავი მიწიდან 3 კილომეტრის სიმაღლეზე ნაწილებად დაიშალა და ღვედებს შეკრული გოგონა სკამიანად ხის ტოტებში ჩავარდა, რის შემდეგაც მან გონება დაკარგა. მომდევნო დღეს, როდესაც ჯულიანა გონს მოეგო, მიხვდა, რომ ის ჯუნგლებში სრულიად მარტო აღმოჩნდა. მრავალი ტრამვის მიუხედავად გოგონა მდინარის კალაპოტს გაუყვა. 10 დღის შემდეგ მდინარის ნაპირთან მან ქოხი აღმოაჩინა, რომელშიც ღამის გათევა შეძლო. გამთენიისას მას ადამიანების ხმა შემოესმა, რომლებმაც ჩათვალეს, რომ ჯულიანა ბუნების ქალღმერთი იყო. მოგვიანებით, როდესაც ყველაფერი გაირკვა, გოგონა ცივილიზაციას დაუბრუნდა. არსებობენ იღბლიანი ადამიანები და არსებობს ბილ მორგანი. 1998 წელს ეს 36 წლის ავსტრალიელი სატვირთო მანქანის მძღოლი საკმაოდ სერიოზულ ავარიაში დაშავდა. ბილი გადარჩა, მაგრამ კლინიკაში ექიმებმა მას ის მედიკამენტები დაუნიშნეს, რომლებმაც ალერგიული რეაქცია გამოიწვია, რის შედეგადაც მისი გული 14 წუთით გაჩერდა. წარმოუდგენელია, მაგრამ ექიმებმა ბილის გადარჩენა მაინც მოახერხეს. გამოჯამრთელების შემდეგ მან ოჯახი შექმნა და სამსახური შეიცვალა. მოგვიანებით ბილმა ლატარიის ბილეთში ავტომობილი მოიგო. მისი წარმოუდგენელი ისტორია უამრავ ადამიანმა მოისმინა და ერთ-ერთმა ტელეარხმა ბილს საინფორმაციო სიუჟეტში მონაწილეობა შესთავაზა. სცენარის მიხედვით, მან პირდაპირ ეთერში კიდევ ერთი ლატარიის ბილეთი შეიძინა, რის შემდეგაც დაუჯერებელი რამ მოხდა. I just won 250,000. I'm not joking. You're not, are you? I just won 250,000. ბილმა პირდაპირ ეთერში $250,000 ავსტრალიური დოლარი მოიგო. აი რას ნიშნავს ნამდვილი იღბლიანობა.